ვერ გამოვდივარ გარეთ აი ამ ძაღლების ჭიშით. დასაღები არს არ აქვს. ნაგავის მაშინა დეიარებოდა, აღარ დეიარება. უკვე დიდი ხანია რაც თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კურდღელაურის მოსახლეობა საცხოვრებელ სახლებთან მდებარე უკანონო ნაგავსაყრელის პრობლემა აწუხებს. ადგილობრივების განცხადებით აღნიშნულ მონაკვეთზე დაგროვილი ნაგვის გამო სოფელში მაწანწალა ძაღლებისა და ვირთხების რაოდენობამაც მოიმატა. მათივე თქმით, ცხოველები საცხოვრებელი სახლების ეზოებში შედიან და ადამიანებს საფრთხეს უქმნიან. კურდღელაურელები აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად შესაბამისი ღონისძიებების გატარებას მოითხოვენ. გასუფთავდეს და აი ჩემ პრობლემას რომ ხალხმა შორს არის და ნაგავი ვერ საგადა, თუ ჩამოივლის მაშინა, ხომ ჩამოივლის და გადაყრიან და გადაყრის. თვალად არა, ერთ დიდი ვორმო უნდა მოითხაროს ეს კატორი და იქ ჩაიყაროს ეს ნაგავი. არიან ძალიან უამრავი ძაღლი. რომლებსაც აი სახლებში შემოაქვთ ეზოებში ვერ მეპირადად ვერ გამომდივარ და არის ეს მეზობელი მოწმერო ერთი კვირაზე მეტი კოჭლობდი სხვისა ძაღლების გამო და რა ვიცი რა დასუფთავდეს აი ამ ეტაპზე იმდენი ვირთხა გაჩენილი რომ ხეხილებზე დადიან ეს დიდი ხანია რაც ეს პრობლემა გვაწუხებს თითქმის ათ თავი მახსოვს აქ ესეთი ამბავია მაგრამ მეგვიმართავს დადიოდა ნაგვის მანქანა, მაგრამ ეს ჩვენი დანაშაულიც არის, რომ ბევს არ გამოქონდა ნაგავი და წავედა, მაგრამ მარტო ეს ჩვენი არ არის, ეს არის ქალაქიდან ჩამოგვთ, რა ქვია, სავსე მანქანები. კონტროლი დაწესდეს და არ იმასახნენ ხოლმე, ნამდვილად ვერ დავდგები აქ და ვინდა არც მე არ დამიჯერებს და არც ნებისმიერ სხვას არ დაუჯერებს არავინ, რომ აქ ნაგავი არ დაყაროს. სოფლის ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებულის განცხადებით, შესაძლოა აღნიშნული ტერიტორიის დაბინძურებისთვის კონკრეტულ პირებზე სათანადო ორგანოების ხრიდან სადამსჯელო ღონისძიებების განხორციელდეს. გურამ ბახურაულის თქმით, პრობლემის მოგვარების მიზნით თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობის მხარდაჭერით ტერიტორიულ ერთეულებში ნაგვის ბუნკერების მოწყობაც იგეგმება. მე რატომ გასცემ მგონია, რომ შეიძლება ჩვენ მოგვიწიოს იგივე თუნდაც სადამსჯელო ღონისძიებების განხორციელება. რადგანაც თითოეულ ვინც არ უნდა იყოს ჩვენი მოსახლე იქნება თუ ქალაქის მოსახლე, ჩვენ განვახორციელებთ ჩავაყენებთ სათანადო ორგანოებს საქმის კურსში. მაგრამ პრობლემის მოგვარების მიზნით ჩვენ გვაქვს დაგეგმილი და შემოთავაზებაც არის თელავის მუნიციპალიტეტიდან, რომ მომავალში გათვალისწინებული არის, თუმცა მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მიმდინარეობს სამუშაოები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რომ მოეწყოს ტერიტორიულ ერთეულებში ნაგვის ბუნკერები. სოფლის ტერიტორიული მართვის ორგანოს რწმუნებულის განცხადებით, ნაგავსაყრელის პრობლემაზე მუშაობა უკვე დაწყებულია. გურამ ბახურაულის თქმით, აღნიშნული მონაკვეთი გაიწმინდება და მომავალში უკანონო ნაგავსაყრელის ტერიტორია ადგილობრივი ხელისუფლების კონტროლზე იქნება აყვანილი.